ლაზარე გრიგორიადისმა უკვე დატოვა ფაქტობრივად დანისფერო პენიტენციური დაწესებულება, ეხა ადმინისტრაციულ შენობას გამოივლის და ის უკვე იქნება დანის ტერიტორიის მიღმა და შეგვეძლება ჩვენ ჟურნალისტებთან ჟურნალისტებს მასთან გასაუბრება. მანამდე როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ის შეხვდება რა თქმა უნდა ოჯახის წევრებს და მეგობრებს. ამის შემდეგ ლაზარე გრიგორიადის უკვე დააკეთებს განცხადებას ჩვენთან და პირველ კომენტარს იყვის. Раз фикробда ис მთელი ამ დროის განმავლობაში, აი როგორც ხედავთ თქვენ უკვე ლაზარე არის თავისუფალი. მას ესალმებიან მეგობრები, ოჯახის წევრები. ჩვენ ცოტა ხანში უკვე გვექნება შესაძლებლობა მას გავესაუბროთ. საკმაოდ ემოციური შეხვედრა ჰქონდა ლაზარე გრიგორიადის მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან, ის ადვოკატთან ერთად გამოვიდა. აი ხო თქვენ ხედავთ, დედას შეხვდა, საკმაოდ ემოციური შეხვედრა, წელიწადი და ერთი თვე ელოდებოდა დედა მას. ლაზარეს დაკავების შემდეგ თამთა კალანდაძე ემიგრაციიდან დაბრუნდა და ამ დროის განმავლობაში იმყოფებოდა საქართველოში. ლაზარეს რა თქმა უნდა გულშემატკივრობდა და დარწმუნებული იყო მის უდანაშაულობაში. პრინციპში ამას ამბობდნენ ადვოკატებიც, რომ ლაზარეს სისხლის სამართლის საქმეში არანაირი მტკიცებულება არ იყო იმის, რომ მან რაიმე ჩაიდინა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მანქანის დაზიანებასა და ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების სროლას ედავებოდა პროკურატურა. პროკურატურის მტკიცებით ლაზარეს დანაშაულის მტკიცებულებები ნამდვილად იყო საქმეში, თუმცა ის კადრები, რომელიც ბრალდების მხარეს ჰქონდა წარმოდგენილი, თვალნათლივ არ იძლეოდა სურათს, რომ ნამდვილად ლაზარე იყო ეს ადამიანი, ვინც სპეცრაზმელებს ესროლა მოლოტოვის კოქტეილი. ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებთ ლაზარე გრიგორიადი, რომელიც მან ციხეში ჩვენ ნელა გადავინაცვლებთ უკვე შტატივებზე. ოპერატორები დადგებიან და გვექნება საშუალება, რომ ლაზარე მოვისმინოს. ბაბუა, რომელიც ბაბუასთან შეხვედრის კადრებსაც ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ. ემოციური აბუნებრივია. ოჯახის წევრებისთვის ეს პოზიცია. აქეთ რო წამობზანდეთ, უკვე ლაზარე გრიგორიადის ამდენიმე წამში უკვე დადგება და გააკეთებს კომენტარს, ის შეაფასებს ამ დროის განმავლობაში როგორ მიმდინარეობდა მისი სასამართლო პროცესები. რამდენიმე წამში პრინციპში ოპერატორები უკვე ახლა უკვე ადამიან როგორ შეხედავთ, რომ დააკეთებს კომენტარის გაკეთება. მეგობრებო, გადავიწიოთ. ძალიან გხოთ, ჩავიწიოთ. აქ ნუ დავდგებით უკაცრავად. მეგობრებო, ლაზარე ამ დროის განმავლობაში იყო დუმილის რეჟიმში ფაქტობრივად. თუმცა ახლა შეგვიძლია მოვიხსენოთ ლაზარე თქვენი პოზიციის შესახებ, რომ პირველ რიგში მინდა მადლობა მოუხადო პრეზიდენტს სალომე ზურაბიშვილს და რავი, ბრძოლა გრძელდება, მე მგონი ახლა აქციები არის და აქციებზე შევხვდებით. გაგწამვიდეთ ლაზარე აქციაზე. გაგოხსნათელი მოსამართლისთვის, რომელმაც ხალხალი პოლიტიზირებული გადაწყვეტილება მგონია რომ მიიღო. ლაზარე, რა იქნება პირველი, რასაც გააკეთებ, როდესაც ახლა აქედან წახვალ? აქციაზე დაანონსეთ უკვე. აქტივი, ხო, ანუ აქტიური რუსული კანონი, ნუ დემოკრატიას უთხრის, ჩვენ დემოკრატიას უთხრის. სკერს და რავი, ხო, ანუ არ შეიძლება ესეთი კანონები, რომ ჩემი აზრით ევროკავშირის გზაზე მივიღოთ. არის ლაზარეაქცია არის შვიცაცე, კი, კი, ვაპირებ, ანუ თქვი ესე. აპირებ მიმართოთ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ქუჩაში არის, ანუ მე მგონი ახალგაზრდებს მიმართვა არ ჭირდება ესედაც აქტიურად. და როგორ გაიგეთ ეს, რომ მოგვიყვეთ? უყურებდით ეს? ან შოქში ვიყავი, არ ერთადერთი რაც გავიგე რომ მე ის შევიწალეო და ან მაგის მერე არ მახსოვს არაფერი, ძალიან ემოციური. კი, კი, კი. ლაზარე, როგორი იყო ერთი წელი, რომელიც გაატარე საპატიმრო დაწესებულებაში? როგორ გეკცეოდნენ? როგორი იყო მოპყრობა? ადმინისტრაციის მხრიდან ნორმალური. Ну, არის ბევრი პრობლემები არის ციხეშიც.
მაგასთან დაკავშირებით, ნუ მე შემილია ვისაუბრო. ცალად ეხლა რაღაც ის. მაგარი ხომ არ გინდა სამე უცხო და გამარჯვებულ დაწერებს გვით, რომელმაც ჩვენება მისცეს, თქვენს წინააღმდეგ ერთადერთი პოლიციელები იყვნენ, ვინც თქვენს წინააღმდეგ როგორც ანუ აქციებზე ხდება საერთოდ, ანუ 4 ვიღაც სხვა პოლიციელები მოყავთ, რომლებიც აქტივისტები, ანუ რომლებიც აქტივისტები არ დააკავეს, იგივე სიტუაცია იყო მანდაც, ანუ არა გონია რომ ეს დასმული პოლიტიზირებული პოლიციელები ყავდათ იქაც სასამართლოზე. კადრები რომელიც პროკურატურას ჰქონდა წარმოდგენილი, ამბობდა რომ თქვენი ყავით ამ კადრებში ლაზარე, თქვენ რას უპასუხებთ პროკურატურას? ადამიანს ვინც უკიდებდა მანქანას? აა მაშინ ანუ როგორც თქვი უკვე იმის ჩემი მეგობრის დაკავებით მემუქრებოდნენ და დავთანხმდი ყველაფერზე, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ მქონდა. მან თუ აღიარებით ჩერებას, ხო ანუ აღიარებით ჩერებას, ანუ ეგ იყო ზუსტად ეგეთი მუქარა იყო. ლაზარე რატომ აღარ ჩიეს თქვენ ხელისუფლება ამერიკის განმავლობაში იყო საკმაოდ მძიმე პროპაგანდა თქვენს წინააღმდეგ მიმართული ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან? ჩვეულებრივ რუსულ სტილში მიმდინარეობდა თქვენი დისკრედიტაციის მცდელობა. რას ეთქოდით იმდროინდელ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს და დღეს უკვე ახლანდელ პრემიერს ირაკლი გორბაშვილს? მე მგონი ყველაფერი ცხადია, რა გზაც აირჩიეს მაგათმა, ანუ ცხადად ჩანს ყველაფერი რა. როგორ მოხვედებდა თქვენ ეს დაცხადებები, რომელსაც აკეთებდა ყოფილი პრემიერი, მოხვედებდა პრემიერი? დიდა და ანუ რა, მე მგონი განსხვავებული ვიზუალი, როდესაც გაქვს მიჩეული ხარ საქართველოს შეგეთ რაღაცებს, იმიტომ რომ ვიზუალის გამო დაისაჯეთ ამ ხმაშიდან. ვიზუალ არ ვიცი, ვერ გეტყვით, ანუ რის გამო დავისაჯე ვერ გეტყვით, მაგრამ ხაზარი აზრით ამჯერად ხელისუფლება შეძლებს რუსული კანონის გატანას 1 წლის ან გონია? არა, არა, შეუძლებელია. მართლაც ქონდა წარმოდგენილი თვალნათლივი, თქვენ არ ჩანდით რომ იყავით. პროკურატურა ამტკიცებდა რომ ნამდვილად თქვენ იყავით და ჩატარებული ქონდა ყველა ღონისძიება, რომელსაც დასტურდებოდა რომ ნამდვილად თქვენ იყავით. რა პასუხს გასცემთ პროკურატურას? არ ვიცი, რამოდენიმე 1-4 ჩვენება იყო პოლიციელის და იყო ნავთოპროდუქტის კვალი, რომელიც გონია რომ დიდი ესე ხელმოსაჭიდი ფაქტები არ არის იმასთან დაკავშირებით. თუ გაქვთ პასუხი ამ გამოძიების აი ამ მტკიცებულებებზე თქვენ? მაგალითად ნავთოპროდუქტთან დაკავშირებით. ნავთოპროდუქტი, ან ნავთოპროდუქტი ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, არ ვიცი, ესე ვერ გეტყვით. ბევრი ნავთოპროდუქტი, არაფერი არ იყო დასახელებული, რამდენი ხანი იყო ჩემს ტანსაცმელზე, ან რამდენი ხანი იყო, კი არა, და რომელი ნავთოპროდუქტი იყო ჩემ ტანსაცმელზე. ასე ვიხიყოთ და ტელეგრამიდანაც ამოიღეს ჩათი. თქვენი მხარე სამაჭერები დავის გაგზელებას, თქვენ ხართ შეწყალებული, თუმცა თუ გეგმავთ გაასაჩუროთ, არ ვიცი, ადვოკატებთან უნდა გავიარო ეგ ყველაფერი და დაასტუროთ თქვენი უდანაშაულობა. ადვოკატებთან უნდა გავიარო, მაინც ეგ ყველაფერი საბოლოოდ გადავწყვიტო ალბათ. რა ლაზარე, ნახეთ აქციები, ასევე პლაკატები თქვენი გამოსახულებით და ასევე მოლოტოვის კოქტეილით დროშები და პლაკატები. აი ეს თქვენთვის რამდად მნიშვნელოვანი ხარდაჭერა და ეს ფორმა თქვენთვის რამდად ასნოსაწვა? ძალიან, ანუ ყველას მინდა უდიდესი მადლობა გადავხადო ყველამ ჩემ ხარდაჭერს. რავი, ანუ ძალიან დიდი საქმე გაკეთდა, არ ვიცი, პროსტა ანუ სიტყვები არ ყოფნის მართლა, ძალიან ბევრი იშრომეთ ამისთვის. თული იყო 1 წელი და 1 თვე ციხეში. ყველაზე მეტად რა გიჭირდათ? მუსიკის გარეშე ყოფნა. ალბათ ეგ იყო ყველაზე. შეცვალებაზე განცხადებიდან აი დღემდე, აი ეს პერიოდი რო აღმოიწეროთ, ელოდით, ეკითხებოდით ციხის ადმინისტრაციას, აი უფრო მეტი დეტალი რო გქონდათ. მეტი ელოდით სარეზოლუციო ნაწილი იყო ციხეში ყოფნა. უფრო მეტად გაიწელა ეს პერიოდი. აა რავი, ჩეულებრივი იყო, არა, ველოდებოდი უბრალოდ, ანუ სადაც 8 იცი რომ 9 წელი გაქვს მისჭილი, 14 დღე არაფერი არ არის. თული იყო 9 წელი რომ მოისმინეთ მოწყალებას, ელოდიდან 9 წელი რომ განისაზღვრათ. გახსოვთ ის ემოცია? როგორი იყო ემოცია? არ ვიცი, რავი, დიდად არ მახსოვს ემოცია, ალბათ ნუ ჩეულებრივი მივიდა რა. ანუ ლაზარი, ქონდეთ მე მაგის აქციებში მონაწილეობა, ლაზარი მესამართლე გადაწყვეტილებებს იღებდა და 9 წლიან განაჩენს გამოიდან და თქვენს წინააღმდეგ. კი, მეგონა, რავი, ესე ფიქრობდი თავი. რატომ ფიქრობთ? აა, იმიტომ რომ სასამართლო არ გვაქვს ისეთი, ანუ სასამართლო არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს რა. თავისუფალი, კი, პოლიტიზირებულია, ბევრი მოსამართლე, ასევე პროკურორები და პოლიციაც ყოფს პოლიტიზირებული. დინანია თოდესმე მარტის აქციებში მონაწილეობა? დინანია თოდესმე ამ ციხის პერიოდში, სადაც საფასურის გარდა ამის განმავლობაში იყო განცდა რომ ახალგაზრდების დაშინება უნდა და თქვენი დაკავებით გამოუვათ დაკავება, თქვენი დაკავების მერე ახალგაზრდების დაშინება? არა, მგონი, ანუ მე ვიზახი რომ ცხადად ჩანს ყველაფერი, ახალგაზრდები რამდენად აქტიურად არიან ჩ
ჩართული პოლიტიკოსები. თუ გაქვთ გეგმა, როგორ აპირებთ, თუ შეუერთდეთ ახალგაზრდებს, ან როდის აპირებთ? დღეს მიიღო აქციაზე. ჩა. მადლობა. ფედერაციაში ლაზარე გრიგორიადის, რომელიც ახლა კვლავ განაგრძობს მეგობრებთან შეხვედრას, მან პირველი კომენტარი ჟურნალისტებთან უკვე გააკეთა, პირველი რითიც დაიწყო, მადლობა გადაუხადა საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, რომელმაც ის შეიწყალა მოსამართლემას 9 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა, თუმცა როგორც ლაზარესგან ვიგებთ, ისელოდა ამ გადაწყვეტილებას იქიდან გამომდინარე, რომ როგორც თვითონ ამბობს, დღეს ძალიან ბევრი მოსამართლე სასამართლო სისტემაში არიან პოლიტიზირებულები და შესაბამისად ისელოდა ამ გადაწყვეტილებას, თუმცა ის უკვე არის თავისუფალი პრეზიდენტის შეწყალების შემდეგ მანდატობა გდანის მერე პენიტენციური დაწესებულება და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ლაზარე კვლავ ჩაერთვება აქტიურად პოლიტიკურ პროცესებში, ის დღეს მივა აქციაზე და დადგება იმ ახალგაზრდებთან ერთად, რომლებიც რუსულ კანონს აპროტესტებენ და რომელიც მართლმა პარტიამ დააინიცირა. როგორც ლაზარე გრიგორიადისი ამბობს, ბრძოლა გრძელდება და ამ გადაწყვეტილებით, რომ მას 9 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს, არაფერი შეიცვლება, ახალგაზრდებს ვერ დააშინებენ. მადლობა ნინოს ჩართვისთვის. დღის სტუმარი კი გრძელდება ამ ძალიან სასიამოვნო ნოტაზე. 2023 წლის მარტის მოვლენების დროს დაკავებული ლაზარე გრიგორიადისი თავისუფალია. 2023 წლის 29 მარტს ის შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააკავა, ისე რომ როგორც თვითონ ამბობდა, ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე. მისი ერთადერთი დანაშაული იყო ის, რომ ლაზარეს ჰქონდა ტატუები და საქართველოს ხელისუფლების პირველი პირები მას სატანისტად და ყოველგვარი ორიენტაცია დარღვეულ პირადაც კი ასაღებდა, დარღვეული იყო მის წინააღმდეგ ყველა ადამიანის უფლებები. ამის შესახებ ჩვენი სტუმრებიც ისაუბრებენ. ჩვენთან სტუდიაში არის იურისტი თენგიზ თევსაძე, ის პარტია ახალს წარმოადგენს, და დიპლომატი გიგი კუბლაშვილი, ის ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს წევრია. ჩვენ ვიწყებთ გადაცემას პოლიტიკოსებთან ერთად. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოსვლისთვის. ლაზარეს თავისუფლების გარდა ჩვენ ასევე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ევროპარლამენტში მიმდინარე დებატების შესახებ, მოსალოდნელ სანქციებზე და იმ გზავნილებზე, რაც ისმის ევროპელი პოლიტიკოსებისგან არ არის გამორიცხული, რომ ხელისუფლების ოფიციალური ჯალათების ვაჟასირაძის და ეგრეთ წოდებული ხარებას, ანუ ზვიად ხარაზიშვილის სანქციების პარალელურად დასანქცირდეს, ასე შეიძლება ვთქვა, საქართველოს, რომელსაც შეიძლება შეუჩერდეს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი და უვიზო მიმოსვლაც კი, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვიტა საყოველთაო ბედნიერების მხიარულების ყოველგვარი პოლიტიკური ნიშნით ერთობის პარალელურად, რაც მოიტანა საქართველოს ეროვნული ნაკრების ევროპის ჩემპიონატზე გასვლამ, და ეს ბედნიერი დღეები ჩვენ არასოდეს არ დაგვაუწყდება. აი ამის პარალელურად საქართველოს ხელისუფლებამ ხელახლა დააინიცირა რუსული კანონი და ამ რუსულ კანონს, რუსი ოლიგარქებისთვის სასარგებლო კანონი, ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონის ინიცირებაც მოყვა. ვიწყებთ ჩვენ სტუმრებთან საუბარს. მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან მოსვლისთვის. როგორც იურისტს თქვენ მინდა თენგო კითხოთ, რა მტკიცებულებები არსებობდა ლაზარეს წინააღმდეგ და რა შანსი აქვს მას ახლა სტრასბურგში მაინც გაამართლონ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა მიულოცო ლაზარეს, მის ოჯახს და მეგობრებს და სულაც საქართველოს, ვინაიდან ერთი სხვა ტრაგიკული უდანაშაულო ადამიანი გარეთ არის, რომ ჩვენ ერთმანეთს უკვე 21 საუკუნეში საქართველოში ულოცავთ პოლიტპატიმრების განთავისუფლებას. ვინ ვინდა ლაზარე იყო კლასიკური პოლიტპატიმარი, რომ თავი დავანებოთ სამართლებრივ საკითხებს, ის განზრახ იყო შერჩეული, და თუ თქვენ გახსოვთ მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ინტერვიუ ტელეკომპანია იმედში, როდესაც პროპაგანდისტულ არხზე ფაქტურად წინასწარ გამოსაცნობიც კი იყო, ვინ იქნებოდა ამ სხვერპლი სახელმწიფოსი, და თუ ვინმე შეიძლება იყოს და დაერქვას კლასიკური პოლიტიკური პატიმარი, ლაზარე იყო კლასიკური პოლიტიკური პატიმარი. რაც შეეხება სამართლებრივ და კონკრეტულ საკითხს, მე და ჩვენ რაც ვიცით მტკიცებულებების ნაწილში, პირდაპირ მტკიცებულება ფაქტურად არ არსებობს. უბრალოდ ეს იყო გადაწყვეტილება, რომელიც ასე ვთქვათ, გაცდა სამართლებრივ საკითხებს, და ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება. სასამართლომ მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება და ამისთვის ვითხოვთ ჩვენ სამოსამართლეების კეთილსინდისიერების შემოწმებას.
და მათ შორის იმ მოსამართლესთან დაკავშირებით მისი ფინანსების ქონების შემოსავლის ნაწილში არის ძალიან ბევრი შეკითხვა და შემჩნეული აღნიშნული მოსამართლე პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში. რა შეეხება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში გასაჩივრებას, რა თქმა უნდა, ეს უკვე ადვოკატების და იმ ადამიანების გადასაწყვეტია, ვინც კონკრეტულად იცნობს საქმეს. მე ვფიქრობ, რომ მინიმუმ ორი მუხლია დარღვეული, მათ შორის სამართლიანი სასამართლოს მუხლი და ლაზარეს არ ჰქონდა სამართლიანი სასამართლო და პრემიერ-მინისტრი თუ სხვა პოლიტიკური თანამდებობის პირების განცხადებაც კი საკმარისია იმისათვის, რომ მასზე თქვათ, რომ მას არ ჰქონდა შესაბამისი ბატონ გია კალანდაძე, ბაბუ ლაზარესი აზრს კომენტარს და სამწუხაროდ ჩვენ ვერ მივეცით ეს ეთერში გავრცელებს. შევაჯავებ და რა თქმა უნდა მას არ ჰქონდა სამართლიანი სასამართლოს ჩემი შეფასება, დანარჩენს რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ იურისტებთან ერთად გადაწყვეტს და გადაწყვეტს სამართლებრივი ბრძოლის მეთოდსაც თვითონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამადროულად მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებმა იცოდნენ არამხოლოდ ლაზარემ, არამედ ყველა მისმა თანატოლმა, ჩვენ ნახეთ შინაგან საქმეთა სამინისტრო რა განცხადებას გაავრცელა, ფაქტობრივად დაემუქრა ახალგაზრდებს, რომლებიც პროტესტ გამოთქვამენ რუსთაველის და ფაქტობრივად შეუზღუდა კონსტიტუციური უფლება შეკრებისა და გამოხატვის შესახებ ქართულ ახალგაზრდებს, საკუთარ შვილებს უზღუდავენ ამ ქვეყნის დაცვას. შემდეგ დაემუქრა, ეს არის პირდაპირ მუქა რა, წინსრებად ეუბნებია. იდენტიფიცირებულები იქნებითო. კი და ანუ ეს მუქარა, მაგრამ მე დაწვა. ეს რას ნიშნავს თქო? მუქ ეს ნიშნავს იმას, რომ დააშინონ ახალგაზრდები, რაც არ გამოუვათ, დამშინებელი აქამდე დააშინებდა მათ და ვინც უნდა შეშინებული იყო, ის აქამდე შეშინებული იქნებოდა. შეშინებული აქამდე შეშინებულობა ისეთი ფხიზელია, როგორც ჩემი აზრით არაზროს, მათ შორის ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს არის ბოლო წელი ქართული ოცნების მართლობის, ეს არის ბოლო წელი რუსული რეჟიმის საქართველოში და მე ღრმად ვარ დარწმუნებული და რაც თემას რის გამოც დღეს ჩვენ შევიკრიბეთ, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ევროპელი ჩვენი პარტნიორები პირველ რიგში განცხადებებით და იმ შეფასებებით, რომელ შეფასებას საკეთებენ ხარს დაგვიჭერენ და მეორე რიგში ჩვენ გავხდებით აუცილებლად ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. კი ბატონ, ამაზეც აუცილებლად ვისაუბროთ, მანამდე ბატონ გიგის მინდა ვკითხო, ლაზარეს თავისუფლებასთან დაკავშირებით, მან რა ვიცი, უკვე გამოცდილმა პოლიტპატიმარმა თუ სინდისის პატიმარმა, არ ვიცი როგორ უწოდო ადამიანს, რომელსაც დანაშაული ვერ დაუმტკიცა ვერც სამხარაულის ექსპერტიზამ ვერ იპოვა დანაშაულის კვალი მის ტანსაცმელზე, ვერც სპეციალურმა ექსპერტიზამ ვერ ამოიცნო ამ ჰაბიტუსში ის დამნაშავე მაგალითად, რომელიც წვავდა პოლიციის მანქანას, ისროდა მოლოტოვის კოქტეილებს, იქ ლაზარეს ყოფნა ვერცერთმა ექსპერტიზამ ვერ დაადასტურა. რაც შეეხება ნავთობპროდუქტების კვალს, შეიძლება ახლა ჩვენ ყველას გქონდეს იმ დოზით, იმიტომ რომ სუნამოს ვიღენებთ ხოლმე. ბატონო გიგი, ლაზარემ დღეს თქვა, რომ ის შეუერთდება ახალგაზრდების აქციას და დღეს აუცილებლად მივა საპროტესტო აქციაზე, საინტერესო საპროტესტო აქცია გველის დღეს, მიუხედავად იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე გააკეთა მუქარით სავსე განცხადება, რომ ვინც გზას გადაკეტავს, ანუ ვინც აქციაზე გავა, ჩვენ მათ იდენტიფიცირებას მოვახდენ. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ხო, ანუ პირველ რიგში დიდი მადლობა იმისთვის, რომ მომიწვიეთ სტუდიაში, მიხარია თქვენი სტუმარი როარ და არსემილე არ მიულოცო ამ არაჩვეულებრივ ბავშვს, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა, სადაც ჩემი შვილი სტოლა არის და როგორც ჩემი შვილის წარმატება გამეხარდებოდა, ისე გამეხარდება მისი კარგად ყოფნა და მისი ძალიან ჯანსაღი განცხადებებით გამოირჩევა. ძალიან ჯანსაღი ბავშვია, ყველანაირად ყველა კომენტარში ციხიდან გამოგზავნილი ინტერვიუ იქნება თუ ახლა კამერების წინ გაკეთებული განცხადებები და მე ძალიან უფრო მეტი პატივისცემით გამიმშვალე ამ ახალგაზრდის მიმართ. უბრალოდ არსემილე არ თქვა ისიც, რომ დღეს მართლა უკვე რაღაცა მოვლენას ემსგავსება, ვთქვათ, რომ იმდენი პოლიტპატიმარი ყავს, ხო, რაღაცა ჯგუფი გარკვეული ადამიანების, რომ ამ ადამიანების გათავისუფლება აღარ ჩვენში რაღაცა ისეთ რაღაცა სიხარულს იწვევს, ეს ბუნებრივიცაა, ხო? აქვე არსემილე არ თქვა, რომ აი ეს დარჩენილი პოლიტპატიმრები ვინც არიან იქ და იქ არიან, ხო? ჩვენ ვიცით ყველამ და პირველ რიგში საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ძალიან ჭირდება პროცესს მისი გამოსტილებიდან, ავტორიტეტიდან გამომდინარე, ისევე როგორც ლაზარე და ყველა სხვა, ყველა ის ადამიანი, რომელიც მონაწილეობს ამაში და ეს არის საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა, და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ერთიანი ვიქნებით ამ ბრძოლაშიც, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ამ ადამიანების გათავისუფლება. პირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის გულისხმობ, იმიტომ რომ ის აუცილებლად ჭირდება ამ პროცესს და ჭირდება
ჩვენ ხვალინდელ დღეს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემა გველის წინ ამაზე. როგორც ხედავ, კიდევ ერთი განცხადებისთვის და კომენტარისთვის ემზადება ლაზარე, ჩვენ აუცილებლად მასაც მივცემთ პირდაპირ ეთერში. ყველასთვის საჩვენებლად. არის დიდი ალბათობით, იმიტომ რომ შეიძლება წინა საქმე მქონდა, სისხლის სამართლის საქმე და ის გააცოცხლეს და ანუ ერთიანად რაღაცა კრიმინალური ვიზის ხატი შექმნა. მართლმა ბარტია. ანუ სამიზნედ ამის გამო აღიჩიათ, ესე ფიქრობთ თქვენ, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო. ანუ ეგეთ რაღაცებზე ვაფშე არ ფიქრობდი რა. აი რაზე ფიქრობდით ვაფშე? აი რავი, ანუ რას გავაკეთებდი ციხეში? ანუ უფრო ვიყავი კონკრეტ, ანუ მობილიზებული იმაზე ცი აქ რას გავაკეთებდი, ან რისი გამოყენება შემეძლებოდა და ასე შემდეგ. და რას აკეთებდით? აი დროს როგორ ატარებდით ციხეში? ერთი წელი და ერთი წელი. თქვენ გიყურებდით, რას აკეთებდით, როგორ საქმიანობდით? აა რავი, არ ვიცი, ხატავდი, წერდი რაღაცა, ჩემ ანუ ჩემ პონჩი ვიყავი რა. სასამართლო პროცესებს როგორ შეაფასებ ამდენი ხნის განმავლობაში? მოსამართლეებიც ქონდა წარმოდგენილი პროკურატურას. მაგალითად 4 პოლიციელი ყავდა თქვენს წინააღმდეგ მოყვანილი. ვინ არიან ეს პოლიციელები? ეს ერთ-ერთი პოლიციელი, კი, ერთ-ერთი პოლიციელი ის არის თეთრი ფულსრები რომ წარტვა, იმის სახელი აღარ მახსოვს. და მაშინ ეს იყო რა. აქციის დროს რო წარტვა და ნუ ყოველ შემთხვევაში ეგეთი რაღაცები ხდება ხშირად. ანუ სასამართლოზე ესე ასარმართლებენ, წვრილმახურეგნობაზე ან რა ქვია იმას, პოლიციელის შეურაცხყოფაზე ხალხს, აქტივისტებს უმეტესად. ხო და ეს იყო სისხლის სამართლის საქმე რა. შენ ის დრამატიზებს სამართლის საქმეზე რო დაგაკავეს, გედავებოდნენ ეგრე წოდებულ. მე მქონდა, მე მეუბნებოდნენ ესეთ რაღაცას, რომ ნუ რაღაც როგორ თქვა, მომდიოდა ინფორმაცია, რომ შენზე ლაპარაკობენ იმაში, რა ქვია, სამართლოში პოლიციელები და რა ხდება, რატო ლაპარაკობენ. ეს როდის სანად დაიჭერდნენ? ვიდრე დააგაკავეს. გახსოვთ თქვენი დაკავების მომენტი? გახსოვთ დაკავების მომენტი? ფიზიკური და მე მაინტერესებს გაიძულეს მაშინ თმის გადაპარსვა, როგორც მახსოვს ადვოკატების ამბობნებს ციხეში. ციხეში იყო ეგ. როგორ დაგაკავეს? და რომ მოგვიყვეთ ეს ამბავი, თუ შეგიძლიათ. როგორ დამაკავეს? არ მახსოვს, ტელეფონში ვიყურებოდი. იმას ტაქსი ყავდა გამოზახებული და მაგას ვაკვირდებოდი და უცბად, აი ძალიან უცბად მოხდა ყველაფერი. ტაქსი გააჩერეს? ტაქსი ცოტათი ჩამორჩენილი იყო, ანუ ვიყურებდი მაპზე, რამდენ ხანში იქნებოდა ჩემთან. რომ ანუ ტაქსი სანამ მოვიდოდა, მანამდე დამაკავეს რა. ოღონდ არ უჯდებოდი მანქანაში, მეთქი დამეხმარე თქო, წინ ვეძახდი ავტობუსში ხალხს, მაგრამ ნუ ისეთი სიტუაცია იყო, ვერ დამეხმარე. ლაზარე, იცით რა მაინტერესებს? მეორე დრო შემოაბრუნებდნენ რუს უკანოს. ჩვენ ეხა ამის ლაზარე გიორგიაძის ხოდათ რო გაბედავდნენ ამას. ესე პირდაპირ თუ გაბედავდნენ, არ მეკონა ნამდვილად, მაგრამ გადატოვა. და აი რა გაქვს თქვენ საქმეში ამ კანონთან დაკავშირებით? აი ამ კანონის გამო იჭერთ რეალურად ერთი წელი და ერთი თვე ციხეში. ან გაუფასურება არის რა? ყველაფერზე წამსვლელი არის უკვე ხელისუფლება, ისე დგომარეობაში არის ჩემი აზრით. თან წინა საარჩევნო პერიოდი არის და დიდი ალბათობით მაგის ბრალია ეს ყველაფერი ხდებიან რომ სუსტად გრძნობენ. ანუ სუს, როდესაც ყველაფერზე მიდიხარ, ჩემი აზრით სუსტად ხარ უკვე და ანუ ყველაფერზე მიდიხარ რა, ყველაფერს რისკავ. ძალაუფლების შენარჩუნება. ყველანაირი გზით ცდილობს, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება და ავტორიტარიზმი გააძლიეროს ქვეყანაში. თქვენ ნახავთ მე მაინტერესებს თქვენ თვითონ მიხოთ აქცია და ადევნებდით თვალს როგორ ვითარდებოდა ეს პროცესები. გამოიყენეს ცრემსადენი გაზი მარტში ახალგაზრდების წინააღმდეგ, წიწაკის სპრეი, წყლის ჭავლი, თუმცა მიუხედავად ამისა არ წყდებოდა ხალხის ნაკადი და ეს ხდება ახლაც. ერთი კვირა კუჩაში დგანან ახალგაზრდები. რა გონიათ, გამოიმარჯვებთ, მოუგებთ ამ ომს ქართულ ოცნებას? მე მგონია რომ კი მოუგებთ ამ ომს, იმიტომ რომ ძალიან რავი ახალგაზრდები ჩაერთო უკვე ევროკავშირის გვერდში გას, რავი, ყველანაირად აქტიურობა არის. აი რატომ გვიძინდა თქვენ პირადად ევროკავშირი, ევროპა, რატომ არის თქვენი არჩევანი ევროპა? შეგიძლიათ გითხრათ, ანუ რამდენად გიჭირდათ ერთი წლის განმავლობაში თქვენ ციხეში იყავით, გარეთ ეს პროცესები მიმდინარეობდა? ანუ რავი, პატიმარი ვიყავი რა, უკვე ანუ გაანალიზებული გაქვს, ანუ ფსიქოლოგიურად ვემზადებოდი, რომ სიო, ანუ ამას უნდა შევეგუო, იქ არის რაღაც ესეთი. საკრიდად როგორი იყო ამის ყურება? და ევროპაზეც მაინდა ნერვიულობდი ძალიან, უხელავდი, არ ვიცი, აი რა, ვერ ჩერდებოდი ერთ ადგილას, მინდოდა რომ გარეთ ყოფილიყავი. აი თქვენთვის რატომ არის ეს კანონი რუსული, რომელსაც აწინააღმდეგებთ, რომლის გამოც თქვენ დაგაკავეს და რომლის გამოც ახლაც მიმდინარეობს საპროტესტო აქციები? რატომ ფიქრობთ, რომ ეს კანონი არის ცუდი, რუსული და ჩვენი ქვეყნისთვის მიუღებელი?
პირველ რიგში, იმიტომ რომ მიემართება ისეთ, ანუ ისედაც ცხადად ჩანს, ანუ არის შეუძლია იმასაც, რა ქვია, საგადასახადოსაც მოიძიოს ინფორმაცია და ნახოს, რომ გამჭვირვალე არის არასამთავრობოების დაფინანსება. Да, ану тан ундат, ро, როგორ თქვა, მე მგონი როგორ თქვი ჯარიმაც არის მაგაზე, დააჯარიმებენ ენჯევებს. Магис გამო ან მარტივად რო თქვა კრიტიკული ანალიზის გაკეთება ფული დაუჯდება კომპანიას ხელისუფლებისთვის. აი ესეთი რაღაცა სქემა შეიმუშავეს და თან რუსეთში ზუსტად ანალოგიური კანონია, რითიც რეპრესირება მოხდა არასამთავრობოების მერე გადავიდნენ ოპოზიციურ ხო მედიაზე და ასე შემდეგ. ციხეში გატარებული დრო რომ გაიხსენოთ რა, გვაინტერესებს მათ შორის საბადრაგო სამსახურთან თქვენი კომუნიკაცია როგორი იყო თქვენი ფული იყო? თანამშრომლები იქ სართულზე ვინმე ცოტნე კარგი ადამიანები იყვნენ, რა ვიცი, გვერდში მეტგნენ ყოველ შემთხვევაში. კი. თუმცა პრობლემები თუ გქონდათ. ლაზარ, აი პრობლემები. პრობლემები, აი მაღაზია, ტენდერი აქვს მოღებული საზიზღარ მაღაზიას, აი პროსტა საშინელება, რაც მაღაზიაში ხდება მართლა. ანუ რა ხდება, აი ტენდერი აქვს მოღებული და არანაირი გონია, რომ არანაირი პასუხისგებლობა აღარა აქვს. ანუ მოიგო და ფეხებზე გადაიდო, აი ეგეთი შტაბეჭლება ხდება, იმიტომ რომ არც აი რამდენჯერ შეიძლება რაღაც დაწერო და არ შემოვიდეს, ან რაღაც მგეუნებიან რომ შეკვეთები, ყველაფერი ვცადე, როგორ შეიძლება და ნორმალური კომუნ ან რაღაც როგორ ხარ. სერვისი ნორმალურად მიმეღო მაგას. და იქ ესე ხარ პირველი რაღაცა. მე ხი მუსიკას არ უსმენდი, ნუ ჩემი გემოვნების მუსიკას არ უსმენდი და იგი ხო ყველაზე რთული რა. რას უსმენდი ხო? პირველი ვის ნახავთ ხო ოჯახის წევრებს? სტერეო პლუსი როგორ ხარ? ლაზარე, პირველად როდესაც დაგაკავეს თქვენ პრემიერ მინისტრმა ღარიბაშვილმა სატანი ისტები უწოდა იქ შეკრებილ ახალგაზრდებს. დღეს პრემიერ-მინისტრი კოლბახიძე ფულზე გაყიდულებს ეძახის იმ ახალგაზრდებს, რომლებიც უკვე ერთ კვირაზე მეტი აპროტესტებენ რუსულ კანონს. რას ეთყოდით ხელისუფლებას და რას ეთყოდით ახალგაზრდებს? მაგათი პროპაგანდა არის სრულიად, ანუ ყოველთვის რეპუტაციის შელახოზე. ქმედებებიც უმეტესწილად მაგას უკავშირდება. აი იმპიჩმენტი რო და სალომე ზურაბიშვილის იმპიჩმენტი, ნიკა გვარამია რო და პატიმრეს და ეხლა ანუ პოლიტპატიმრები რო ყავთ, ანუ ყველაფერი არის რაღაც რეპუტაციის შელახოზე აწყობილი ამ სისტემა. ანტლიანაციზმის ავტორიტარიზმის გაძლიერებას ისე ვიძახი და ავტორიტარიზმი, ნუ ავტორიტარიზმი აღარ არის რუსეთში, ბევრად უფრო თულად არის იქ საკითხი, მაგრამ მანდეთ მივდივარ ნელ-ნელ არა. აი იგი სცენარიც გაიწვია, იმართება პროცესები ამ კანონის მიღების შემდეგ, რაც რუსეთში ასე ფიქრობს. რა თქმა უნდა, თუ შეძლეს ყველა ანუ რაღაც კრიტიკული აზრის შეჩერება, არასამთავრობოების როგორ თქვა დაქვემდებარება და ბერკეტის ქონა არასამთავრობოებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გაძლიერდება ავტორიტარიზმი. ლაზარე, მაინტერესებს თქვენ თუ იყავით ესე აქტიურად ჩართული ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე დაკავებამდე, თუ ეხლა უბრალოდ სხვა გზა აღარ ქონდათ თქვენს პოლიტიკური მართლმსაჯულების მსხვერპლი გახდით და აი ამის შემდეგ დაინტერესდით ამ თემებით. დამაკავეს მე რამდენი ვიყავი 19-ის ვიყავი მე მგონი და მაშინ მივხვდი რამდენად გახსნილია ეს ხელისუფლება. პირველად ვიყავით მე და ჩემი მეგობარი ვიყავით აქციაზე ცესკოს წინ, როდესაც გაყავდა არჩევნების გაყალბება საპროტესტო. კი, მაშინ გაყავდა და მან დრო ვიყავით, ესეთი რაღაც მოხდა, ან რაღაც სრული როგორც ახლა აქციებზე მოხდა, სრულიად უსაფუძვლოდ დაიწყეს ხალხის დაჭერა, ან რაღაც პერიოდები აქვს, რომ ხალხს იჭერენ და ესე ხალხის აშინებენ ახალგაზრდებს. 5 დღით მოხდი მაშინ და სრული, ანუ რობოკოპებმა რომელ იმასაც პოლიციელებსაც გადამცეს, ეგენი მოვიდნენ სასამართლოზე და თქვეს, რომ მე დავიჭირე წვრილმანი ხუნგლომის გამო. ეს ტრადიცია მაგი ესეთია. ლაზარ, რას ეწოდით ახალგაზრდებს, რომელმაც მომავალ უნდა იბრძოლონ ქვეყნის მომავლისთვის? საერთოდ არ იმყოფებოდნენ ჩვენ. არა მარტო თავიანთი მოყვა, ანუ მომავალი თაობისთვის იბრძვიან, არა მარტო რაღაც თავისი მშობლებისთვის იბრძვიან, ანუ შესაძლებელია, ანუ ევროკავშირი გვეუბნება, რომ შესაძლებელია, რომ ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრები. სტატუსი მოგვანიჭეს, ანუ ეგ უკვე იმაზე მიუთითებს, რომ მზად არიან იმისთვის, რომ ურთიერთობები დავალაგოთ ჩვენ ერთმანეთთან. კი, ჩვენებაზე უნდა გკითხო ლაზარე. თქვენ თქვით, რომ ძალით მეგაცემინეს ჩვენება, ხო? იმიტომ რომ გემოქრებოდნენ, რომ თქვენს მეგობარსაც დააკავებდნენ. მოგვიყევით თუ შეიძლება, რა გამოიყენეს როგორ
დიდი ალბათობით არ ვიცი და ნუ ხო მაგას ცდილობდნენ და ვიცოდნენ ალბათ იყო მოლოდინები რომ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი შეგიწყალებდა შესაბამისად მაქსიმალურად გამოიყენეს ის უადები მოლოდინი აშკარად იყო იმიტომ რომ შსს მიმართა პრეზიდენტს რომ არ შეიწყალოთო ანუ მის დისკრეციულობაზე რომ მიგიწერიათ რა მეთქო პირადად ხომარ ქონიათ მასთან კომუნიკაცია ცდილობა ხომარ ქონიათ ჩემი კომუნიკაცია მე ესე კომუნიკაცია არ დამყარები ამარა როგორც თქვი ნუ მზადოა რომ რაღაც კომუნიკაცია მქონდეს სალომე ზურაბიშვილთან ანუ გინდა კი ყანუ მე ყველასთან რაღაც როგორ თქვა აი ურთიერთობები თვითონ მზადვარ ყველასთან რომ უკეთესი მომავლი აი რა სალომე ზურაბიშვილი ხშირად აკეთებს ახალგაზრდებს და მადლობას ეუბნება ამბობს რომ მათი დამსახურება არის კანდიდატის სტატუსი რომ მივიღეთ რადგან თქვენ თქვით რომ გინდათ შეხვედრა სალომე ზურაბიშვილთან კი შეიძლება კი დიდი მართან მადლობის გადახდა მინდა პირადად ძალიან რა აი 8 წელი გავისროლეთ რა ესე გამოვიდა ლაზარე აქციაზე წავალო ესე თქვით დღეს დააკავეს და მის წინააღმდეგ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა რა ეჭვებს ბადებს ეს თქვენ ეს რას ემსახურებოდა თქვენი დაკავება კიდევ ერთხელ რომ ვისაუბროთ არ ვიცი ანუ ვერ გეტყვით რა რეპრესირება ხდება ყველა მხრივ ანუ რასაც ხედავთ ახლა ყველა აი კონტრაქციას აღალესებენ ახლა სულ ანუ სტილ იბრძვიან ესენის თავისი ნარატივების პროპაგანდის არ ვიცი მიზნებისთვის და ყველაფერი რას რისთვისაც ისინი იბრძვიან არის ჩემთვის რუსული ანუ არალეგიტიმურად ვაღიარებ იმ საქართველოს იმთავრობას რომელიც არის რუსული აი ევროკავშირის საწინააღმდეგო რუსულ მარშრეთს ილაპარაკეთ თქვენ ახლა 29-ზე 29-ში თქვენი აზრით ახალგაზრდა მარა უნდა გააკეთონ რუსთაველის დაკავება უნდათ რუსული კანონის მხარდამჭერებს ქართულ ოცნებას აქვს დაანონსებული შეკრება რუსული მარში ახსენეთ თქვენს და ამიტომ მაინტერესებს თქვენი აზრით რა უნდა ქართულ ოცნებას დაპირისპირება უნდა მოხდეს სამოქალაქო შიდა დაპირისპირებას ცდილობს აშკარად იმიტომ რომ რაღაცა ძალის ლუსტრაციას ახდენს ვერ გავი ან თავის ძალას აჩვენებს ახონ უსასაცილო არ ვიცი როგორ რა დავარქვა მაგას ივანიშვილი თქვენ ეს ივანიშვილი იღებს პირადად გადაწყვეტილებებს ან თუნდაც თუ გონიათ თქვენ საქმეში თუ იყო ჩართული ხო ნუ და ქართული ოცნება მაინც ბიძინა ივანიშვილს უსმენს ყველაზე მეტად
ვიძინა ივანიშვილი მე მგონია რომ რუსეთიდან არის მართული, იმიტომ რომ ანუ შანსი არა, ან ვალდებულებები არ ქონდეს, ანუ ან დემოკრატიულ უცხოებს თუ არა კეთებ, მაშინ რანაირად შეიძლება, ანუ რას შეიძლება მივაწეროთ, მაგას ვერ ხვდები სხვას თუ არა რუსეთს. რა რეაქცია ქონდათ აქციები რომ მიმართებოდა თქვენ მხარდასაჭერად? პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები იდგნენ ქუჩაში რეჟიმის წინააღმდეგ და არ უნდა გამოვიდნენ, ერთად უნდა თქვან უარი რომ არ გამოვალთ ჩვენ, აი რა სიტყვით ამ საჯარო მოხელეს რომლებიც იძულებით გამოყოს? მე მგონია რომ ისტორიულ, ანუ გარდა ტეხის პირას ვართ, ანუ ან ვირჩევთ რუსეთს, ან ვირჩევთ ევროპას. აი ძალიან მარტივად არის საქმე და შუაში ვერ ვიდგებით. აი თქვენ რატომ ვირჩევთ ევროპას? აი თქვენ რატომ ვირჩევთ? ანუ ყველაფერი კარგი რაც არის, სამართლიანი სასამართლო, არ ან კორუფცია არ არის, ასე შემდეგ, ასე ყველაფერი ნორმალურია მორბე. რაც არის ევროპაში და ან დემოკრატიული მაღალი ხარისხი აქვს ქვეყანას, სამართლიანობა არის, არ ვიცი, ყველაფერი კარგი იქ არის. ბოლო კითხვას დაგისმოთ, რა რეაქცია ქონდათ აქციები თქოს მხარდასაჭერად რო იმართებოდა? სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერები იდგნენ, სახალხო დამცველზე კითხავთ, ყოფილ სახალხო დამცველზე მოქმედებს, თუ ქონდათ კომუნიკაცია სახალხოდან? ძალიან დიდი შრომა არის ამ ყველაფერში ჩადებული, აი საერთოდ აქეთ ამ ორი მხარე არის რა და აქეთ მხარე, მე მგონია რომ ნათელ მხარეს ვართ ჩვენ და ძალიან მიხარია რომ ესე ვიბრძვით რაღაცებისთვის და ყველას მინდა დიდი მადლობა. არაფერს დატოვეთ ქვეყანა, იცით რატომ გეკითხები? შალვა რამიშვილის ეთერში ჩვენ მოვისმინეთ რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, დავაკავოთ ხელს. მეორეთ უნდა შევაბრუნოთ შებრუნების, შალვა რამიშვილის. არ გეშინიათ შებრუნების პროვოკაციები? ვისიპირითაც არ უნდა მევაპარაკო, შალვა აზრი არა აქვს მაგას, ნუ ბრძოლას ვაპირებ აუცილებლად. ანუ არ დატოვეთ ქვეყანას ჩები საქართველოს და იბძით ქვეყნის ევროპული მომავალზე. აი რომ მიხვალთ რა სიტყვით იქ ახალგაზრდებს რომლებიც შეკრებლები არიან, ეს არის ბოლო კითხვა და ამასობაში გაგიშვებთ სახში არის. არ ვიცი, ნახოთ, აი ჯერ არაფერი არ ფიქრებია. აშკარად ცხადია რომ ახალგაზრდებმა იციან რისთვის უნდა იბრძოლონ და იბრძვიან ევროპაში. თავისუფლებისთვის. აი თქვენი ციხიდან გამოშვება მისცემს თუ არა ახალგაზრდებს უფრო მეტ მუხც, უფრო მეტ ენერგიას იმისათვის რომ ბოლომდე იბრძოლონ რუსული კანონის წინააღმდეგ. სავარაუდოდ ზეიმად გადაიქცევა დღეს თქვენი აქციაზე მოსვლა, მაგრამ ყველა გულშემატკივრობდათ. ნებისმიერი ასაკის პროფესიის ადამიანი თქვენს გვერდით. მე ციხიდან ყველას მართლა არ ვიცი. ეს კითხვას დაგისვამ, როგორ ფიქრობ შეიძლება რომ ქართულმა ოცნებამ შენს წინააღმდეგ კიდე ყველაფერი გამოიყენოს რომ დაგაკავენ? პროვოკაციებს უელოდები, რომ პროვოკაციები იქნება, პროვოკაციებს აწყობს ქართული ოცნება ყოველთვის, ჭირდება პროვოკაცია. იქნებით ხილად? ხავთ არაფერს? არა. ნახოთ, ყველაფერს დრო გვიჩვენებს რა. მადლობა. ამასობაში ჩვენ მოვედით ლაზერი გრიგორიადის საცხოვრებელ საფხან ეწყობა რომ მეგობრები რომლებიც მოგესმინა მისი პოზიცია, ლაზარი ამბობს რომ ბრძოლას აპირებს, არაფრის არეშინია, არავის არეშინია. ხედავთ მეზობლებს, ისინი ხლებიან წაში და აი ხედავთ. მადლობა დიდი. გულშემატკივრებს ბევრი თავდა ლაზარეს. მადლობა. აი ყველა რამდენიმე წუთში მისი ოჯახის წევრებიც იქნებიან სახლში და იქნება შესაძლებლობა შევიდეს, შევდეს, მივიდეს მის სახლში, სადაც ფოტოებს დავწერე. ჩვენ ხედავთ რომ ლაზერე მივიდა უკვე თავის სახლში, იქ სადაც ის გაიზარდა და მეზობლები დიდი სიტყვოთი და სიყვარულით ხვდებიან და ეგებებიან ახალგაზრდა ბიჭს, რომელმაც წელიწადი და ერთი თვე გაატარა გლდანის მერვე დაწესებულებაში და ამ ხნის განმავლობაში ალბაში მას ვერც ერთხელ დიდი მცდელობის მიუხედავად ხელისუფლებამ ვერ დაუმტკიცა დანაშაული, ამის მიუხედავად საჭირო გახდა შეწყალების აქტის გამოცემა პრეზიდენტის მხრიდან. ლაზარე ახლა შევა თავის სახლში და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ხედავ რომ მას ხვდებიან მეზობლები. ჩვენ შეგვიძლია ეს კომენტარები და რეპლიკებიც მოვისმინოთ, ზოგადად ჩემს სტუმრებთან ერთად საუბრობდით ლაზარეს გზად კომენტირების დროს, რომ ასეთ დროს ადამიანები ალბათ ყველაზე უკეთ იცნობიან და 22 წლის ბიჭი ასეთი მოზომილი კომენტარებით მართლაც დიდ სიმპათიას იწვევს ადამიანი, რომელიც სამშობლოსთვის როგორც მარტში იდგა რუსული კანონის საწინააღმდეგო დემონსტრაციებზე, ისე არაპირებს ახლაც დანებდეს, ამბობს რომ ბრძოლა გრძელდება და დღესაც მივა აქციაზე.
აქციაზე შევხვდებით. ეს არის თავი სათქმელი პრინციპში, რადგან დარწმუნებული არის გამარჯვებაში და ჯერა იმისიც, რომ ახალგაზრდები ბოლომდე მიიყვანენ ამ საქმეს, რუსულანოც ისევ გაიწოს ქართული ოცნების ხელისუფლება. მადლობა. მოკლედ ასეთი იყო ვითარება და მოისმინეთ თქვენ პირველი განცხადება. მედიასთან კომუნიკაცია დროებით ლაზარემ შეწყვიტა. დარწმუნებული ვარ, რომ დღეს აქციაზე მას არა მხოლოდ ჟურნალისტები, არამედ ახალგაზრდები და მე მგონი ყველა თაობის ადამიანი დიდი სიხარულით დაელოდება. ჩვენ კი დაუბრუნდებით ჩვენ სტუმრებს, გიგი კუბლაშვილს და თენგო თევზაძეს. თენგო, თქვენ საუბრობდით, როცა ლაზარე კომენტარს აკეთებდა გზაში, რომ არ არის გამორიცხული, რომ ხელისუფლებამ ახალი პროვოკაციები მოუწყოს მას და ის წინასწარ იყო შერჩეული, როგორც იდეალური მსხვერპლი და იდეალური პატიმარი. ხო, ჩვენ ვიცით ხო განწყობები, მათ შორის ვიცოდით განწყობები, სანამ უშუალოდ ბრალი წარედგინებოდა და ხელისუფლების პირველი პირებისგან და ასევე ვიცით იმ პროპაგანდისტების განწყობები, რომელიც ეთერში გაეპარა თუ რას ფიქრობენ ლაზარეს განთავისუფლებაზე. აქედან გამომდინარე ამ ხელისუფლების მხრიდან ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ ეს არ არის საფუძველი იმისა, რომ გვეშინოდეს და ეს არ არის საფუძველი. თუმცა ასევე ნახეთ, ძალიან გონიერი ადამიანია ლაზარე, საქმის კურსია, როგორც რუსული კანონის დეტალების, ისე ოფშორების კანონსაც კი ისაუბრა, იცის რა ხდება რუსეთში ამ კანონის მოქმედების შედეგად, რა შეიძლება მოხდეს საქართველოში და მისი ზომიერება არის ძალიან აღსანიშნავი. ყოველგვარ რადიკალურ განცხადებებს მოკლებული აქტივისტია. ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლების აქციების დროს ძალიან გაიზარდა ქართული საზოგადოება და ქართული საზოგადოება უფრო გაზრდილია ვიდრე ჩვენი ხელისუფლება. დღეს განსაკუთრებით ახალგაზრდები არიან პროევროპულად თანამედროვე მოფიქრალი ადამიანები და დღეს მათ შორის იმ აქციებზე, როგორც 7-8 მარტის აქციებზე, ასევე იმ აქციებზე, რომელიც ახლა მიმდინარეობს, იბადება თანამედროვე დემოკრატიული სახელმწიფო. მომავალი პოლიტიკური ლიდერები. მათ შორის, მაგრამ პირველ რიგში მთავარი რაც არის და მე რაც ძალიან მიხარია, იბადება თანამედროვე საქართველო. და თანამედროვე საქართველო იქნება საფუძველი იმისა, რომ დაფუძნდეს საბოლოო ჯამში ახალი რესპუბლიკა, რომელიც შექმნის ისეთი ადამიანებისთვის შესაძლებლობას, როგორიც ლაზარია და არ მოუწევთ მათ იმის. ანუ მე მგონია, რომ ეს თანამედროვე საქართველო უკვე დაბადებულია შეცდომით. ახლა იბადება თანამედროვე საქართველო და ნელ-ნელა უყურებ საქართველოს, რომლებიც დადიან რეგიონებში და ფაშისტურ განცხადებებს აკეთებენ და ამბობენ, რომ ქალებს არ უნდა ყავდეთ შვილები, თუ ისინი არიან მარტოხელა და ასე შემდეგ, შეშურდებოდა 40-იანი წლების ფაშისტებს, ისეთ განცხადებებს აკეთებენ და საკონსტიტუციო განხილვები, საჯარო სახალხო განხილვები მოაწყვეს ფანუღად. ჩემი აზრით, დაბალი ინტელექტის მქონე ადამიანებს თქვენ უნდა ნახოთ ის ადამიანები, რას საუბრობენ, მათ შორის წინასწარ დარიგებული ადამიანები, რომ თურმე სანამ საჯარო სამსახურში დააწყებინებენ ვინმეს მუშაობას, ექსპერტებმა უნდა შეამოწმონ და აი სული რაღაცას თურმე პროფესორი. ეს არის იმას, რასაც აპირებს ქართული ოცნება, თუ ისინი დარჩებიან ხელისუფლებაში, აპირებენ დევნონ როგორც პროფესორ მასწავლებლები, ასევე ის ადამიანები, რომლებიც არიან კრიტიკული აზრი საზოგადოებაში. ჩემი აზრით ეს ვერ გაუვათ. მადლობა გიგისთან დაუბრუნდებათ. გიგი, ჩვენ საუბრობთ პოლიტპატიმრებზე და რა თქმა უნდა, როცა პოლიტპატიმარს ამ სიტყვას ვახსენებთ, თანამედროვე საქართველოში არ შეიძლება არ გავიხსენოთ მიხეილ სააკაშვილი, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა ამ ერთი დღის წინ მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი წერილი ამერიკელი კონგრესმენებისგან. ერთ-ერთი არის მაიკლ ტერნერი და ოსტინ სკოტი, რომლებმაც პირდაპირ თხოვეს შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს, რომ 1 მაისამდე გადაწყდეს, როგორ შეიძლება დაიცვან მიხეილ სააკაშვილი იმ საფრთხებისგან, რომელიც ელის მას საქართველოს ციხეში და რომელიც გაიარა მან ამ 2 წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში. ხო, ნუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, იმიტომ რომ ხეს მაიკ ტერნერი თვითონ არის კომიტეტის თავმჯდომარე, დაზვერვის კომიტეტის თავმჯდომარე, ძალიან გავლენიანი ადამიანია. ბატონო, და მან გაცილებით მეტი იცის, ვიდრე თუნდაც დინარაძემ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს. და მე საერთოდ მინდა გითხრათ, რომ აი ჩვენ გქონდა გარკვეული შეგზნება ესეთი, რომ თქვა ოქტომბრიდან მარტამდე ამერიკის პოლიტიკური ისტებლიშმენტი რაღაცნაირად აი ესეთ ღელვის პროცესში იყო, ხო, ეს არჩევნებთან არის პირველ რიგში დაკავშირებული და არა მხოლოდ არჩევნებთან, მაგრამ იყო ესეთი შეგზნება და ეს სულ 2 დღის წინ მოხდა, აი
რადიკალური გადატეხა სიტუაციის და ეს არ არის გამოწეული იმითი, რომ ვინმეს გადაუბრუნდა თქვა თავში რაღაცა. ხო, ეს პირველ რიგში გამოწეული იმითი, რომ ამომრჩეველი, ამერიკელი ამომრჩეველს არ აწყობს ის სიტუაცია, რასაც ამბობდა თქვა ტრამპი, თქვა, ხო, იგივე მისი განცხადებები გახსოვთ, რომ იძახდა, რომ თქვა, აი 12 საათში დავამთავრებ ამას ყველაფერს და ასე შემდეგ. და ის, რასაც აკეთებს, თქვა, რასაც ჯონსონის გაჯიუტება მათ აჩვენეს, როგორ მოწყდა მას ხუთები. ცალსახად და ასევე არ მოწონდა თქვა ბაიდენის, თქვა, მოქმედებები, იმიტომ რომ ნუ ყველანი ვხედავდით და ყველანი გზნობდით, რომ ეს არისო თქვა გადამწყვეტი მოქმედებები, ხო? კი ბატონო, და უკრაინის დახმარების გაცემასთან ერთად წამოგვეწია ეს წერილით. ეს ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მე მგონი არ უნდა განვიხილოთ. მე ვფიქრობ, რომ საქმე გვაქვს, თქვათ, აი ამ ძალიან სწრაფ ცვლილებასთან, რომელიც მოხდა, თქვათ, ამერიკულ ისტაბლიშმენტში და კიდევ ერთხელ ხაზ გავსვამ, რომ ეს არის გამოწეული ამ მოქალაქეების საერთო კალათაში გაიტანეს უკრაინის მოქალაქე საქართველოს მოთხოვნა რა. ეს არის ამომრჩეველზე ორიენტირებული მოთხოვნა, იმიტომ რომ ისე ესეთ გადაწყვეტილებებს არ იღებენ ხოლმე რა. და თქვათ, ეს ტერნერის ესეთი უკაცრავად მაიკ ჯონსონის ესეთი რადიკალური ლებები, ხო? შეუძლებელია რომ მომხდარიყო ტრამპთან შეთანხმების გარეშე, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამ კონტექსში, ხო? აი ამ კონტექსში მინდა დავუბრუნდეთ ახლა ბუნდესტაგში უნდა განიხილოს დღეს მოსმენა საქართველოსთან დაკავშირებით და რეზოლუციის ტექსტს ველოდებით ევროპარლამენტისგან. რას ნიშნავს როგორც დიპლომატმა ყოფით ენაზე რომ აგვიხსნათ, როცა ევროპის პარლამენტის ამდენი წევრი არის მომხრე იმისა, რომ უბრალოდ მოწინააღმდეგე რუსული კანონის გატარებისა საქართველოში და მომხრე იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ მიიღოს სანქციები და მისმა ჯალათებმა. ანუ რაც ითქვა გუშინ ევროპარლამენტში, ეს რას ნიშნავს ქვეყნისთვის? დიახ, პირველი, ხო, მე ცოტა ისეთ იუმორისტული შევივიტანო, ეს თქვენი შეკითხვა, შეკითხვის პასუხი მაგონებს, აი რას იცით, აი ილფის და პეტროვის არაჩვეულებრივი ნაწარმოებიდან ესეთი წამოცდომა აქვს უსტაბ ბენდერს, ასე ვთქვა. ეტა კანეც შურა ეძახის, ესე იგი, და ნუ აი მართლა, ასე ვთქვა, ესეთ ვითარებაში არის. ხო, მაგრამ ქართული ოცნების პოზიციაც ხომ იცით? აი ესაც გაიმეორეს, რომ ჩალის ფასი აქვს ყველა სიტყვას ევროპიდან. ამ დროს რაღაც კალაძე ძალიან კომიკურ კონტექსტში იმასე საუბრობს, რომ თმის შესაძლებლად და საშოპინგოთ კი არ დავდივარო. ევროპაში ღირებულებებია ჩემთვის მთავარი და სად ჩანს ეს ღირებულებები ამ ხელის პოლიტიკაში? არ სადარ ჩანს ეს ღირებულებები, ცხადია. და მთავარი რაც მე მინდა გითხრათ, მე მინდა ვთქვა, რას ნიშნავს სანქციები, ვთქვა, ამ ადამიანების მიმართ, რომელიც გვინდა თუ არ გვინდა, თუ მივიდა ამ სანქციებამდე საქმე, ანუ თუ მიუშვით იქამდე რომ მათ ეს კანონი მიიღეს, სანქციები იქნება საქართველოს მიმართაც, იმიტომ რომ ეს ავტომატურად გადმოვა ყოველ ჩვენთაგანს. ეს არის საბანკო სექტორი, მე ხა მარტივად მინდა და ვიცი რომ დროის შეზღუდვა მინდა რომ სწრაფად გითხრათ რა. ეს არის საბანკო სექტორი, ეს არის ვთქვათ, აი ეს რაღაცა ძალიან მწირე დანაზოგები, რომელიც ჩვენ მოსახლეობა შეიძლება ვიღაცას კონდეს, იმასაც დავკარგავთ. ეს არის უპირველეს ყოვლისა ვთქვათ ის ადამიანები, რომლებიც არიან ემიგრაციაში და ინახავენ ოჯახებს, მათი დეპორტაცია, ასე ვთქვათ, მათი დიდი ნაწილის დეპორტაცია. და ეს თქვენ გახსოვთ, ჩვენ ორი წლის წინ დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ემსგავსება შავხურელს და სამწუხაროდ ეს ყველაფერი ახდა, ხო? აი ზუსტად ანალოგიური ვითარება შეიძლება შეიქმნას, ვთქვათ, ამ კუთხით. ეს იქნება კატასტროფა. თქვენ ხედავთ რა დღეში არის, ვთქვათ, იგივე რუსეთი ამ სანქციების შედეგად, ხო? საქართველოს ნაირი ქვეყნისთვის ეს იქნება კატასტროფა. აქვე მინდა გითხრათ, რომ არაფრით არ შეიძლება, აი ისმის ხოლმე, ხა უკვე გაისმა რაღაცა მოწოდებები ზოგიერთების მხრიდან, რომ აი თუ ეხლა მათ ეს კანონი მიიღეს, ჩვენ 26 ოქტომბერს მაინც, ასე ვთქვათ, ვაჩვენებთ მათ, ესე იგი, სეირს და ქართველი ხალხი მათ მიუჩენს თავის ადგილს. ესეთი შეძახილები არავითარ შემთხვევაში არ არის, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ხელსაყრელი, იმიტომ რომ მე გულისხმობ ჩვენზე, როცა ვლაპარაკობ, გულისხმობ საქართველოს და საქართველოს მოსახლეობას, იმიტომ რომ თუ ჩვენ დაუშვით ამ კანონის მიღება, მას მოყვება ძალიან ბევრი უარყოფითი შედეგები და იგივე 26 ოქტომბრის ამბავიც, ვთქვათ, ხო, ძალიან გართულდება. საერთაშორისო დამკვირვებლების საკითხი პრაქტიკულად ჩავარდება. ამისთვის იბრძვის ქართული ოცნება, ამიტომ შემოიტანა ეს კანონები. თუ მაგალითად გამოითქვა ასეთი მოსაზრებებით, რომ ოფშორის კანონის შემოტანის წინ ატეხა უფრო დიდი ამბავი ამ რუსულ კანონთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება არ გაუვიდეს ხალხის დიდი პროტესტის შედეგად, მაგრამ ოფშორის კანონი ეს იქნება უკვე 6-4 რუსი ოლიგარქებისთვის საქართველოში. ივანიშვილი და მისი, ვთქვათ, ეს გუნდი, თუ ეგრეთ წოდებული, თუ რაც არის, ხო, ეს მისი პარტია, იბრძვის მხოლოდ და მხოლოდ თავისი კეთილდღეობისთვის და უსაფრთხოებისთვის.
მათ უბრალოდ მანევრის საშუალება აღარ დარჩა და მე პირდაპირ გითხრათ რომ რაღაცა მომენტი დადგება როდესაც ეს კაცი აღმოჩნდება ამაზონის ტყეში არ რუსეთში გაიქცევა მიატოვებს ამას რაღაც მომენტი დადგება როგორ საქართველოს თავისი თათი მოაშოროს და თავისი რუსული პოლიტიკა მათ მინდა უთხრა კიდე ერთხელ და მინდა გავაფრთხილო ხო რომ ესეთ მდგომარეობას შეიძლება თავს მაგრამ ამ ვითარებაში და ამ სიტუაციაში თავარია რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ აუყვეთ აი ამ რაღაცა შემოგდებო ეხლა არა მერე ხო არაფერ შეიძლება მადლობა თენგო თქვენ მინდა გკითხოთ აი რაც პატრონა გიგი მთქვა ამასთან დაკავშირებით ხომ არ არის 29 აპრილის დაანონსებული ეგრეთ წოდებული კონტრაქცია წინაპირობა იმისა რომ აი ჩვენც ძალიან ბევრი ვართ და ვიცით რომ ყველა ღონეს იხმარენ რომ უამრავი ადამიანი ჩამოიყვანონ თბილისში და დაუპირისპირონ ახალგაზრდებს და დემოკრატიის მოსურნე ქართველებს და ამის შემდეგ თქვან რომ აი ჩვენ მეტნი ვართ და ჩვენ მაინც გავიტანთ ჩვენსაც რა იქნება ამის შემდეგ პირველ რიგში ეს არის ნიშანი ყველა ხელისუფლების პირობებში ბოლო წელი მათი საარჩევნო წელს იყო მსგავსი აქცია როდესაც უნდა დაეთვალათ ადამიანები ჩვენ გვაქვს სტადიონები რუსთაველი და ასე შემდეგ თulit რომ უნდა თითქოს ეჩვენებინათ ოპოზიციურად კრიტიკულად განწყობილი ადამიანებისთვის რომ ჩვენც ბევრი ვართ დიახ ის 10000-ობით და 100000-ობით ამონჩევი რომელიც შეიძლება ყავდეს ჯერ კიდევ ქართულ ოცნებას არ არის ცირე და ისინი არიან ჩვენი საქართველოს მოქალაქეები რომელთა ერთანაც როგორც თქვი დავაფუძნებთ ახალ და თანამედროვე საქართველოს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაც შეეხება იმას თუ რას ემსახურება ერთი მხრივ ის რასაც თქვენ კი რაც თქვენ კითხვაში დასვით იმას ემსახურება და მეორე მხრივ ეს არის კაფიოდ ანტიევროპული манифестаცია ეს ამას აკეთებენ იმისათვის რომ ამ აქციაზე კიდევ ერთხელ გაჟღერდეს ის რომ ქართული ოცნება არის ანტიევროკავშირული და ანტიევროპული პოლიტიკური ძალა მათ ისინი ამას ცდილობენ რომ ამ იდეაში წავთ მათ მხარდამჭერები თითქოს ხო ჩვენ ვიცით როგორ ასე ვთქვათ ბოლო ორი დღეა და განსაკუთრებით გუშინდე ლი განცხადებების შემდეგ რომელიცაც მოყვა ხო იმ ბრიფინგს რომელიც ევროპარლამენტში ჩატარდა ამ განცხადებების შემდეგ თუ როგორ მოიხსენიებენ საქართველოს მეგობრებს იმ ადამიანებს ვინც ხარი უნდა დაუჭირონ საქართველოსთვის მოლაპარაკებების გახსნას როგორ მოიხსენიებენ იმ ადამიანებს ვისთან ერთადაც ჩვენ მომავალში უნდა ვაშენოთ მშვიდობიანი ევროპა და ვისთან ერთადაც უნდა ვაშენოთ სამართლიანი სოციალური სახელმწიფოს იდეაზე დაფუძნებული საქართველო და ამ ნაწილში ჩვენ უნდა გავ და ევროკავშირის წევრი. ეს აქცია ემსახურება ერთის ხრივ იმის გამოაშკარავებას, რომ ისინი არიან ანტიევროპელები და ეს არის ევროპის და ევროკავშირის წინააღმდეგ მიმართული აქცია და მეორე მხრივ ისინი საკუთარ ამომრჩევლებს ეუბნებიან, რომ ჯერ კიდევ ჩვენ ბევრნი ვართ. რა თქმა უნდა, ოპოზიციას კრიტიკულად განწყობილ საზოგადოებას ეს ბევრჯერ აქვს ნანახი, ჩვენ ეს გვაქვს ნანახი, ეს არანაირ ასე თქვა იმის საფუძველს არ გვაძლევს, რომ თითქოს ხელები ჩამოუშვათ ან ასე შემდეგ. პირიქით, ჩვენ ველოდებით, რომ რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება გამოიყვანონ, მაგრამ ეს ადამიანები იქნებიან ძირითადად იძულებით საჯარო სამსახურები, ვიზეც ისი შვილებიც ალბათ აქციაზე დგანან. შესაძლოა მათ შორის და ამავდროულად ამ ადამიანებს უმინდა უთხრა რომ გამაგდნენ, ცოტა დარჩა ქართულ ოცნებას, გასაგებია რომ ისინი არიან ზეწოლის ქვეშ, მათ აქვს სოციალური ეკონომიკური პრობლემები, ვალები, ბანკის და ასე შემდეგ, მინდა მოუწოდონ რომ გამაგდნენ, ცოტა დარჩა, ისინი გამოვიდნენ მათ შორის 29 აპრილის აქციაზე, მაგრამ შემოხაზონ ის პოლიტიკური პარტიები, რომელიც საქართველოს წაიყვანს ევროკავშირში. ჩვენ თუ არ გამოვლენ მით უკეთესდეთ უმაძე ზეწოლა მიმდინარეობს პარტია ახალი პარტია ნაციონალური მოძრაობის ხა ოპოზიციური პარტიები მზად არიან მოუსვენონ ასეთ ადამიანებს მინდა შევაჯამო ეს ნაწილი ჩვენ მინდა უკაფიოთ უთხრა რომ მათ შორის ის ადამიანები ვინც 29 აპრილს გამოვლენ ისინი იქნებიან თანამონაწილე საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების მაგრამ ამავდროულად უნდა იცოდნენ რომ ქართულ ოცნებას ისინი გამოყავს ანტიევროპულ და ანტიევროკავშირულ ღონისძიებაზე არ ვიცი რა ქვია ხამის საღამოს 8 საათზე დაგეგმეს და ამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს. ხო ეხა აქცია, ლავის ღამის 12 საათამდე მხოლოდ ახალგაზრდებს ეკუთვნის. ხომ არ ელოდებით ასლანიზაციის ასლანიზაციის მეთოდებს? ჩვენ გახსოვთ 2003 წლის ვარდების რევოლუციის წინა პერიოდში ედუარდ შევარდნაძის და ასლან აბაშიძის საერთო მოლაპარაკების შედეგად იარაღიანი ადამიანები ჩამოიყვანეს პარლამენტთან და დატოვეს ვარდების რევოლუციამდე. მე მინდა გითხრათ, როგორც ჩანს ის ხალხი ხო გამოდიოდა, მათ შორის არ იყო მხოლოდ ადმინისტრაციულ რესურსი, ანუ რაღაც ელექტორალური რესურსი მაშინ აჭარაში ავტონომიურ რესპუბლიკაში ასლან აბაშიძეს ჰქონდა. ცირე, მაგრამ ჰქონდა. ამათ ეს ელექტორალური რესურსი სრულად დაცლილი
გამოკვეთილია. თქვენ უბრალოდ უნდა მიადევნოთ თვალყური, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ძალიან მიმძიმს იმ პროცესის სახალხო განხილვების ყურადღების მიდევნება. აი ყველა ადამიანი, რომელიც იქ სიტყვით გამოდის და კითხვას სვავს, არის საჯარო მოხელე. გუშინ საერთოდ მერები, მერის წარმომადგენლები, საკრებულოს წევრები, ანუ მოქალაქე, რომელიც არ არის და საჯარო სამსახურში და ან თანამდებობის პირი, ისეთი ადამიანები გულშრა შეიძლება მათ შორის ადამიანს კონდეს რაღაცა კითხვა, ხო, ამ საკითხთან დაკავშირებით, მინიმუმ რატო იღებენ, რა საჭიროება და ასე შემდეგ. ესეთ ადამიანს ვერ პოულობენ და ეს არის სუფთა, ესე თქვა, ადმინისტრაციულ რესურსი, რომელიც ყოველთვის ეცლება ყველა ხელისუფლებას, რომელიც ცდილობს ამდაგვარ მართველობის მოდელზე გადასვლას. გამორიცხულია 29 აპრილის აქციაზე მყოფმა ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ ჩვენ ერთად შევძლებთ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას და 29 აპრილის აქცია არის ანტიევროპული და ანტიევროკავშირული ღონისძიება, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ არის მიმართული. ბიზინა ივანიშვილი გამოვა იქ და ირაკლი კობაკიძე თუ დინარაძე, უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის რუსული საქმე, რომელიც ემსახურება საქართველოს ეროვნული ინტერესების, ასე ვთქვა, დაკნინებას და მის ხელის შეშლას. დიდი მადლობა, დიდი რაღაც დამატება. ერთი ფრაზა მინდა ვთქვა. ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი რამე, რომ ძალიან დიდ ბრძოლაში ვართ ახლა ჩამულები, ხო? ორი გზა არის, ერთი არის გზა ჭაობისკენ, მეორე არის გზა სინათლისკენ, ხო? ეს ძალიან მარტივად და ძალიან მოკლედ ახლა ეს სხვა სცენარები შეიძლება იყოს. აღმოსავლეთში არის ესეთი გამონათქვამა. ბრძოლაში იმარჯვებს ის მხარე, რომელიც ნახევარი საათით უფრო მეტს გაძლევს ვიდრე მოწინააღმდეგე. ჩვენ გვჭირდება ეს გამძლეობა. ჩვენ არ უნდა დავნებდეთ და მე ჯერ არო ჩვენ შეგვიძლია ამის გაკეთება და ჩვენ გავემორჩებთ. დიდი ვარ ამაში, იმიტომ რომ საქართველოს სიყვარული გაცილებით მეტია ვიდრე ფულის სიყვარული, რომელიც აქვს ქართული ოცნების მომხრებს, რუსი ოლიგარქის მომხრებს ამ შემთხვევაში და მათაც კარგად იციან, რომ ივანიშვილის წასვლის შემთხვევაში მათი ადგილი მის ბორდზე არ აღმოჩნდება. დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს. თავარი კი ის არის, რომ დღეს ლაზარე თავისუფალია და შვიცა და ახალგაზრდების მიერ დაანონსებულ აქციას შეუერთდება ატყვე, რომელსაც იდეალურ ტყვეთ, ივანიშვილის იდეალურ ტყვეთ მოიხსენიებდნენ, ის თავისუფალია. გემშვიდობები, დროებით 6 საათიანი საინფორმაციო შემდეგ ისევ შევხვდებით.